რავი, გავაწვალე. სად იჯექ შენ რომელ იმაში კორპუსში პირველად? რავი, ჯერ კალთაში მიჯდა და მერე გადავა არა, მართლა რომ სად დაგიჭირეს? მე ან 2 წელიწად ნახევარი დავდიოდი ზაოჩში ჩემ ძასთან. ზაოჩში შენ დადიოდი და მე ვერ ვნახე? დედას გეფიცებ, 2 წელიწად ნახევარი ვიარე იქ. დაჟ ბინა ვიქირავე, ზაოდი იმ მაგ ციხის წინ და იქედან გადავდიოდი ხოლმე. ჩემი აი. ხო, აი, დედას ზაოდში. საკრით უროდ. ციხე ხოა? ციხის გვერდზე ჯარის რაღაცა იგი ხოა, ჯარისკაცები და რაც ხარ. მაგის წინ კოლხიდას სტადიონი და მა ბინებში იყავი წინ? არა, არა. ხიდი ხო არ იმან ცენტრალური სადაც იმამდე ციხემდე. ხო და იმან ახალი აშენებული იყო. ბეტონები ქვია მაგას, ბეტონები. ხო. როგორც ხიდზე. პარლამენტი. აქანე ვარ მე. მართლა? მანდ ვიქირავე და 2 წელიწად ნახევარი მანდ ვიყავ. ხო, მათ დროს მე დარბოდი რა. ხო, სად დარბოდი ისე ევროპაში, რომელ ქალაქში იყავ? ევროპაში არა, ხონში. ხონში დარბოდი? არა, მაშინ იყვნენ თუ რო გვიყვარდა იგენი და დღეს რავი ერთეულები არიან. რა დუშს, ა? ჩემი დასაკეცი კაცი ვინ არის? ისე რომ მებლატაებ ხოლმე და რომ მეჭიმები, შეხედე, ფეხის ზომაც კი 38 გაქვს. ახლა ეს ფეხი აქ რო ამოვიწვიო, შეიძლება თვალები დაგეზოლოს და ლოგინში წახვიდე და მე და კერძზე ხო საერთოდ აღარ ვლაპარაკობ. მე მაქვს 40. ანუ ლაივში ლაპარაკობ, ფეხები რო აწიო, თუ რას ამბობ? ფეხებს არ ვიწევ ეხლა მე ტვინის არეში. რა იგულისხმე ვერ გევიდი. სხვა რამეს გეუბნები. ანუ პატარა დასაკეცი კაცი რო ხარ და მებლატაები აქ ფარში და ამას მიზამ და იმას მიზამ. ისი თავი გაქვს. მე შენ მეგობრულად გეუბნები თუ არა, ისეთ როა გაგდო ჩემი დედა მოყვან თუ დაგსვა. აა, მოგიტან. გაიხარეთ ჩემო კარგო, ასევე თქვენიანად ოჯახით, დედით და მამით. შენ კი არა ზოგადად მძიმეწონიანები ამიგდია და ახლაც ზევით არიან. ისა, სკოლა რამდენი გაქვს დამთავრებული გოგო? ზოგადად ფაზა გსმენია ლოგინში თანაბარი როა ყველა თუ მე ვიცი რომ კაი ბიჭები ძალიან განათლებულები არიანო და წიგნების კითხვა უყვართო და შენ რომელი წიგნი წაიკითხე ბოლოს? გლისბილი კი მაქვს ბოლომდე წაკითხული. დავა. ხო? ხო. ვაუ. ვაუ რა, აი დისკოტეკაზე კი არა, ვაუ რა. არა მე არ მაქვს წაკითხული. შენ რატო უნდა გქონდეს კაც? შენ შეიძლება თინეიჯერის ცხოვრება და რაცა ამაზე წეიკითხო ახლა ევროპაში ხარ, რა ვიცი, დედას ვიცავარ. რაზეა ის მაგ წიგნი? რაზეა და მთელი გიხსენე და შენ თუ აღარ იმას მეკითხები, რაზეაო გეძინება და დავიძინოთ. რა ვიცი. ხო, გალაიქეთ რა არის? ხა უთხარი შენებს დაგილაიქონ. ჩემების ლაიქი მე არ მჭირდება, ხა მე სხვა რამეს ვეძებ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს. შენ როდის ამოდიხარ? არ მინდა აქ ლაპარაკი. აი მე პირადში დაგესვიაზები რა WhatsApp-ზე. აი კომენტარებში შეხე, კითხე, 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 რა იყოთ ბიჭო? არავინ არავის არაფერს არ კითხავ, რას ქვია მკითხავ. თქვენ თუ გინდა კითხვა მკითხე. ფურცელას კი არა, გოგალოს უყვარდა მხოლოდ ერთი ქალი და მას შემდეგ არავისზე გაგიჟებულა. სხვათა შორის გარდაცვლილია ის ქალი და მეორედ ახსენებენ და ისე გოგალო ერთი სიმართლე უნდა გაგიმხილო ჩემზე. და ჩიკო უღრმესი მადლობა. და პირველად ვამბობ ისე რომ იცოდე და პირველად ვამბობ აი ესეთ აღიარებას დედას გეფიცები, შენთან უნდა ვაღიარო პირველად და მოისმინოს ამდენმა ხალხმა. ითხრა? უშუალოდ, ჩემი პირველი შეყვარებული გითხარით გადაცვლილია და მეორედ ვინც ახსენებს მის დედას შევთხრი ფილმში. ჯეიკეი ახლა კაცად იყავი და გადი. გოგალო. შეეშვი, ნუ კითხულობ, მომისმინე ერთი წამი. გაიგე, შენთან უნდა ვთქვათ ხო პირველად. არ გვინდა მეტი თამაში გადივარ. აი არ გვინდა, მაგრამ მომისმინე, ერთი უნდა გითხრა და წავედი. დედას გეფიცები, პირველად ვამბობ ეხა ამას და ვაღიარებ შენთან, სხვასთან არავისთან არ ვიტყოდი და თან ამდენი ხალხი გვიყურებს, მაგრამ აი შენი პატივისცემა მალაპარაკებს იცოდე. მალე გვეჩქარება ერთ წამს. შენ ხარ ჩემ ცხოვრებაში ერთადერთი ადამიანი, ერთადერთი პირველი ადამიანი, პირველი კაცი, რომელიც ჩემზე მეტ ტყუილს ამბობს. მთელ ტაში. აი შენ შუა შენ რომ მიდიოდი მე დამარხული მყავდა უკვე. ტიპმა აღიარა აფერისტი ვარო ბრატა ეთამაშეო კავშირაში მიძახის. მაგრამ რავი აქედან ვერ ვთამაშობ. დავაი.